CNN-ის კიდევ ერთი ვიდეო რგოლი საქართველოს შესახებ. ჟურნალისტი ამჯერად ზღვისპირა ქალაქს ესტუმრა და ბათუმის მკვიდრ საქართველოს განვითარების შესახებ ესაუბრა. ოთარ გოგოლაშვილთან საუბრისას ჟურნალისტი საქართველოს ახლო წარსულსა და ამჟამინდელ მდგომარეობაზე საუბრობს. CNN-ის ჟურნალისტ რესპონდენტი უყვება, რომ საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის მმართველობის დროს ქვეყანას სათანადო განვითარების საშუალება არ ჰქონდა. უახლოესი წლების მანძილზე გატარებულმა რეფორმებმა კი უზრუნველყო ის, რომ დღეს საქართველო მსოფლიო ყურადღების ცენტრშია. მიუხედავად იმისა, რომ ბათუმი წარსულში ჩენდებოდა და ვითარდებოდა, ის თანამედროვე სტანდარტებთან შესაბამისი არ იყო. ჩენდებოდა ერთმანეთის მსგავსი უსახური შენობები, ახლა კი, როგორც ხედავთ, ქალაქი საკმაოდ მრავალფეროვანი არქიტექტურით გამოირჩევა. მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებიდან მოდინებულ ტურისტების ნაკად საქართველოში უკვე ყველანაირი პირობა აქვს დაისვენოს და მრავალფეროვანი ტურებით ისარგებლოს, გაეცნოს ქვეყნის ისტორიას და კულტურას. CNN-ის ჟურნალისტის დაინტერესებას მეზობელი რუსეთის ვიზიტორების ნაკადიც იწვევს. გოგოლაშვილის თქმით კი საქართველოს ზღვისპირა კურორტები ყოველთვის მასპინძლობდნენ რუს დამსვენებლებს. მათ საკმაოდ ბევრი იციან ბათუმის შესახებ და დღევანდელი ბათუმი განსაკუთრებულ შთაბეჭდილებას ახდენს არა მარტო რუს, არამედ მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნის დამსვენებელზე.